მოგესალმებით. ეს არის არხი მილიტარისტი. ძალიან ხშირად ისმის კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რომელია უკეთესი შაშხანა. M16 თუ AK-47. ზოგს კალაშნიკოვის ავტომატი დღემდე საუკეთესოდ მიაჩნია. ბევრს მცდარი წარმოდგენა აქვს იმის შესახებ, რომ ამერიკული ავტომატური შაშხანა არასაიმედოა და მას რთული და დეტალური კონსტრუქცია აქვს. ამიტომაც დღეს გადავწყვიტეთ საბოლოოდ გაგვერკვია, თუ რით განსხვავდებიან ისინი სინამდვილეში. პირველად AK-47 და M16 ერთმანეთს ვიეტნამის ომის დროს დაუპირისპირდნენ. მაშინ M16-ის ტაქტიკურ ტექნიკური დახასიათება AK-47-ზე უკეთესი იყო. ის ბევრი რამით ახლაც სჯობს მას. მაგალითად, პირდაპირ სროლის მანძილი 1.5-ჯერ აღემატება. M16-ის გასროლა ასევე 1.5-ჯერ უფრო ზუსტია, ვიდრე AK-47-ის. ამავდროულად მას უკუცემის ნაკლები იმპულსი აქვს. Пиради გამოცდილებით შემეძლია თქვა, რომ კალაშნიკოვის ავტომატს ავტომატურ რეჟიმში სროლის დროს მესამე გასროლის შემდეგ ლულა ჰყავს მარცხნივ მაღლა. M16 კი ამას არაკეთებს. ერთნაირი ეკიპირების დროს ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითს 2-ჯერ მეტი ვაზნის წაღება შეეძლო, ვიდრე საბჭოთა სპეცნაზელს. M16-ის ვაზნა 5.56-45 მმ-ზეა და თითო 3.5 გრამს იწონის. როდესაც კალაშნიკოვის ავტომატის ვაზნა 7.62-29 მმ-ზეა და თითო 8 გრამს იწონის. ბევრი ამტკიცებს, რომ M16-ის შესაძლებლობები ვიეტნამის ჯუნგლების პირობებში გამოუსადეგარი გახდა, ვითომ ეშაშხანა კალაშნიკოვის ავტომატისგან განსხვავებით ამ დროს ხშირად ჭედავდა. თუმცა კვლავ პირად გამოცდილებაზე დაყრდნობით შემიძლია დავადასტურო, რომ ეს სიტყვები საბჭოთა პროპაგანდას ეკუთვნის. როდესაც უმაღლესი სამხედრო სასწავლებლის კურსანტი და შემდეგ საქართველოში სამხედრო აკადემიის შეიარაღების სამსახურის უფროსი ვიყავი, ჩვენთან ჩამოდიოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო აკადემიის ვესტ-პოინტის კურსანტები. პოლიგონზე ჩვენ მათ კალაშნიკოვებს ვაძლევდით სასრულად, ისინი კი თავიანთ M16-ებს გვაცდევინებდნენ. ჩვენ M16-ები ჭუჭყსა და ტალახში გვითრევია, თუმცა ისინი კვლავ გამართულად ისროდნენ. ამერიკელები თავიანთ M16-ებს კვირაში ერთხელაც არწმენდნენ. ჩვენ კი კალაშნიკოვების კვირაში ერთხელ გაწმენდა გვიწევდა. საბჭოთა პროპაგანდა ტვინში გვიჭედავდა და გვაჯერებდა იმას, რომ ამერიკელებს ვიეტნამში შაშხანების დღეში 5-ჯერ გაწმენდა უწევდათ. ასევე გვეუბნებოდნენ, რომ მათი შაშხანების დეტალები იმდენად პატარა იყო, რომ ამერიკელები ყოველი დაშლაწყობის დროს კარგავდნენ მას. სიანგულეში კი კალაშნიკოვისგან განსხვავებით M16 მხოლოდ რამდენიმე ნაწილისგან შედგება და აწყობაც უადვილესია. ამიტომაც კალაშნიკოვის ავტომატი M16-ზე უკეთესი არაფრითა. M16 ბეროდ ლამაზი და ხარისხიანი შაშხანა, ვიდრე უხეშად გამოთვლილი კალაშნიკოვის ავტომატი. თუმცა ჩდება კითხვა, რატომ ყიდლობენ უფრო მეტ კალაშნიკოვს? იმიტომ რომ ის არამხოლოდ უხეში, არამედ საიმედო და იაფასიანია. M16 კი ლამაზი, საიმედო და ხარისხიანი, თუმცა ძალიან ძვირად ღირებული. სწორედ ამიტომ 60 წლის განმავლობაში 70 მილიონზე მეტი კალაშნიკოვის ავტომატი გამოუშვეს, ხოლო M16 18 მილიონზე ნაკლები გამოვიდა. კალაშნიკოვი M16-ს მხოლოდ სიაფით სჯობია. AK-47-ის კალიბრი 7.62 მმ-ია, M16-ის 5.56 მმ. AK-47-ის მასა 4.3 კგ, M16-ის მასა 2.88 კგ. AK-47-ის სიგრძე 870 მმ, M16-ის სიგრძე 990 მმ. AK-47-ის ლულის სიგრძე 415 მმ, M16-ის ლულის სიგრძე 508 მმ. AK-47-ის ვაზნა 7.62-39 მმ-ზე, M16-ის ვაზნა 5.56-45 მმ-ზე. მუშაობის პრინციპი ორივესთვის: დენთისთვის აირების გადახრა, ბრუნვადი საკეტი. სროლის სიჩქარე: AK-47-ის 600 გასროლა წუთში, M16-ის 900 გასროლა წუთში. ტყვიის აწყისის სიჩქარე: AK-47-ის 715 მ წამში, M16-ის 980 მ წამში.
სამიზნე მანძილი აკ 47-600 მეტრი, M16-800 მეტრი. საბრძოლო კვება აკ 47 სავაზნე კოლოფი 30 ვაზნა, M16 სავაზნე კოლოფი 20 ან 30 ვაზნა. სამიზნე აკ 47 სექტორული, M16-ის დიოპტრული. დღეისთვის ეს იყო. მადლობა რომ უყურებთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს მოწონება და დაკომენტარება. მომავალ შეხვედრამდე.